სტიქიამ ქვეყნის სხვა რეგიონებიც დააზარალა სავალალო მდგომარეობა სამცხე-ჯავახეთის 19 სოფელსა და ნაწილობრივ ახალციხეშიც. თითქმის სრულად განადგურებულია მოსავალი, სეტყვამ, სახლების, სახურავებიც დააზიანა. რეგიონში ზარალი ჯერ სრულად არ დაუთვლიათ, თუმცა მოსახლოებას სახლების გადასახური მასალა უკვე ურიგდება. მცხეთა-მთიანეთში კი ზარალის სავარაუდო რაოდენობა უკვე იციან. სტიქიამ რეგიონი 500,000 ლარამდე აზარალა. მხარის გუბერნატორი ამბობს, რომ სტიქიით დაზარალებულ რაიონებში ყველა სამუშაო დამთავრებულია და გზები აღდგენილია. ასევე დასრულებულია ელექტროენერგიის აღდგენითი სამუშაოები და თიანეთის სოფლებს ელექტროენერგიის მიწოდება დღეს აღუდგება.